მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელი და მისი მოადგილე მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების მოსანახულებლად ქუთლიარის ტერიტორიულ ერთეულში იმყოფებოდნენ, სადაც ამ ეტაპზე მიმდინარეობს წერეთელი მირზოვკა-მუღალო-ქესალოს გზის 21 კილომეტრიანი მონაკვეთის აღდგენითი სამუშაოები. აღნიშნული პროექტი 2015 წლის აპრილში დაიწყო და მისი დასრულება სექტემბრის თვისთვის იგეგმება. ეხლა თქვენ უყურებთ, რომ ჩვენ გამოვიარეთ საკმაოდ კარგად მოწესრიგებული, ახალი დაგებული გზა. ახლა გაგრძელება არის ამისი და შემდეგში იქ თამხით ამოყვებიან ცალკე მეორე ფირმა აკეთებს 21 კილომეტრი კეთდება გზა წერეთელი ქუთლიარი ლეჟბაძენი მუღალოს გზა. სულ იქნება 21 კილომეტრი გზას აკეთებს საგზაო დეპარტამენტი. ძირითადად ორი ფირმა მონაწილეობს. ძალიან აქტიურად მუშაობენ, ფაქტიურად კმაყოფილი ვარ, ძალიან კაი გზა კეთდება და რაც თავარია მოსახლეობა კმაყოფილი. ის დანაპირები, რასაც ჩვენ ვფიქრობთ, მოუწეს გაკეთდებოდა ეს გზა, დანაპირები სრულდება და თორემ მოსახლეობას უფრო მეტი ნდობით გვიხურებს. გამგებელმა ასევე დაათვალიერა ბაიდარის საშუალო სკოლაც, სადაც მიმდინარე წელს განათლების სამინისტროს დაფინანსებით შეიცვალა სკოლის სახურავი და იგეგმება კარ-ფანჯრების შეცვლაც. ადგილობრივებთან საუბრისას წამოიჭრა სარწყავი წყლის პრობლემა, რომელიც გამგებლის უშუალო ჩარევის შემდეგ მოგვარდა. ყველაზე მთავარი სკოლისთვის, რაც იყო სკოლის სახურავი უკვე გააკეთეს. ძალიან მიხარია, რომ ყურადღება მოგვაქციეს. კარგია, რომ სოფელში გზაც კეთდება. წლებია გზა არ ჰქონდა. და მადლობა გადავუხადო ყველას, ვინც ამ საკითხების მოგვარებაში მონაწილეობას იღებს. რამდენიმე დღეა სარწყავი წყალი არ გვაქვს. ბატონი ალეკო ამბობს, რომ წყალი ხვალ მოვაო, მაგრამ იმის შემდეგ 4 დღე გავიდა. ყველაფერი იწვის. გამგებელმა დარეკა და თქვა, რომ დღეს 7 საათზე სარწყავი წყალი გვექნება. ასე არ შეიძლება. ამ ეტაპზე სხვა პრობლემა არ გვაწუხებს, მხოლოდ სარწყავ წყალს ვითხოვთ. და ჩვენ ახლა ვიყავით სკოლაში, რომლის სარემონტო სამუშაოები დასრულდა. ახლა გადაიხურა სახურავი და როგორც მე ჩემთვის ცნობილი არის, შეიცვლება ფანჯრების და კარებების თანამედროვე ტიპის მეტალოპლასმის ფანჯრები გაუკეთებად. ასევე ჩვენ ვიყავით მას აკეთებს განათლების სამინისტრო. ეხლა ისეთი სეზონი არის, რომ ძალიან სიცხეებია, ისიც რომ ყველა ძალიან დიდი მოთხოვნა არის სარწყავ წყალზე. მაქსიმალურად ცდილობს წყალმომარაგების სამილიცეო სამსახური, რომ ყველა დააკმაყოფილოს, მაგრამ რაღაც შეფერხებები ხდება მაინც და სხვათა შორის ბაიდარში არა ხომ ხშირად ეს პრობლემა, მაგრამ ეხლა რატომღაც წამოიჭრა, ჩვენ ველაპარაკეთ მოსახლეობასთან და წყალმომარაგების კომპანიის ადგილობრივ ოფისის ხელმძღვანელობას და დაგვიდნენ, რომ ყველაფერი დღეს საღამოს უკვე წყალი იქნებოდა ჩვეულებრივი. პერიოდულად ჩვეულებრივი გრაფიკით, პერიოდულად ხდება ხოლმე შეფერხებები, პანტექნიკა გამოდის ყობრიდან, კიდევ თვითონ არქივზე არის ხოლმე გარკვეული შეფერხებები, მაგრამ შედარება მაინც არ არსებობს, რაც იყო ადრე წელსკაცლებით უკეთა. მოგვიანებით მერაბ-თოფჩიშვილმა ლეჟბადინში არსებული 2 კორპუსის მცხოვრებლები მოინახულა, სადაც ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხებით სახურავების სრული რეაბილიტაცია მოხდა. გააკეთდა, ძალიან გაგვიხარდა, უკვე წყალი აღარ ჩამოდის, დიდი მადლობა. აღნიშნული პროექტების განხორციელება ადგილობრივებმა დადებითად შეაფასეს და აღნიშნეს, რომ ამ ეტაპზე განსაკუთრებული პრობლემები არ აწუხებთ. გამოცდების ჩაუბარებლობის შემთხვევაში სკოლა მასწავლებლებთან თანამშრომლობას გაწყვეტს. მთავრობამ სხდომაზე მასწავლებლის საქმიანობის დაწყების პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემის მარეგულირებელი დოკუმენტები დაამტკიცა. განათლებისა და მეცნიერების მინისტრის თამარ სანიკიძის შეფასებით მასწავლებელი პროფესიულ განვითარებასთან ერთად ფინანსურადაც წახალისდება, ხოლო 2015-2016 წელი განსაზღვრულია მასწავლებლის შეფასების სისტემის პილოტირების წლად. მასწავლებელთა სქემა განსაზღვრავს პედაგოგის 4 სტატუსს: პრაქტიკოსი მასწავლებელი, უფროსი მასწავლებელი, წამყვანი მასწავლებელი და მენტორი. აღნიშნულ სიახლეს მარნეულის მეორე საჯარო სკოლის დირექტორი შორენა ხუხუა დადებითად აფასებს და აღნიშნავს, რომ მიმდინარე წელს გამოცდების ჩაბარებას მისი სკოლიდან 17 პედაგოგი გეგმავს. გარდა ამისა, დირექტორის ინიციატივით პედაგოგებს წინასაგამოცდოთ მოსამზადებელი ტრენინგებიც უტარდებათ. მე ვთვლი, რომ პედაგოგი თავის საგანში კომპეტენტური უნდა იყოს და კომპეტენცია დაფიქსიროს გამოცდითას. არის მოსაზრება, რომ თუ აქვს მას დიპლომი ამტკიცებს, რომ აქვს შესაბამისი ცოდნა იმუშაოს სკოლაში. მაგრამ ჩვენ პრაქტიკაში შევხვედრივად არაერთ პედაგოგს, რომელსაც შეიძლება არ ქონდეს უმაღლესი განათლება, ხოლო პრაქტიკოსი იყოს ბევრად ძლიერი, ვიდრე დიპლომირებული, შედარებით ნაკრებშრომელი მასწავლებელი. ამ სქემის მიხედვით პედაგოგები ჩააბარებენ წელიწადში 2 ჯერ გამოცდას. შესაბამისად 3 წელიწადში მათ მოუწევთ 6 ჯერ საკუთარ საგანში გასვლა.
და თუ კი 6 ჯერ ვერ შეძლებს საგნის მასწავლებელი საგნის ჩაბარებას, მე ვთვლი რომ ამ სკოლა ნამდვილად უნდა დატოვოს. ეს ცვლილებები ალბათ ნაკლებად შეეხება მაღალმთიან სოფლებს, სადაც კადრების პრობლემაა და იქ დარჩებიან არასერტიფიცირებული საგანჩაუბარებელი პედაგოგები მანამ, სანამ მათ არ შეენაცვლება პედაგოგი, რომელმაც შეაბარა ეს გამოცდა. პირადად მე როგორც დირექტორმა, გადირექტორებისაც პირველივე კვირას შევქმნით ჯგუფი, რომლებიც დარეგისტრირდნენ გამოცდაზე, 17 ადამიანია ჩემი სკოლიდან დარეგისტრირებული გამოცდაზე, საგნის ქართულის როგორც მეორე ენის და ასევე ინგლისურის. უტარებდი თავად, რადგან ვარ ტრენერი ქართულ ენაში და ამ წუთას მოწვეული მყავს 3 ტრენერი, რომლებიც ამზადებენ მათ გამოცდებისთვის. 17 ივლისს აქვთ გამოცდა და მე ვფიქრობ, რომ 17 ადამიანიდან უმრავლესობა შეიძლება 17-ვეც აიღებს თავისი ცოდნის დამადასტურებელ სახელმწიფო სერტიფიკატს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუნდაც იმიტომ, რომ არის სტიმული, მოტივი პედაგოგისთვის, ჯერ დაამტკიცოს თავის ცოდნა, პლუს მობილიზება გაუწიოს, ან შეკრას რაღაც ერთ ჩარჩოში მოათავსოს თავისი გამოცდილებაც, ცოდნაც პრაქტიკული და მიუსადაგოს თანამედროვე მოთხოვნებს. ვიცით, რომ სახელმწიფო წლების განმავლობაში იცვლება მოთხოვნები, იცვლება მიდგომები და თუ კი არ ექნება პედაგოგს მოტივი, რომ საგნის შესაბამისად მას სჭირდება გაეცნოს თანამედროვე სიახლეებს, მონაცემებს, ამ შემთხვევაში გამოცდის მაინც აიღებს წინს ხელში, მე ესე ვფიქრობ. პირადად მე როგორც სკოლის დირექტორი ვთვლი, რომ საგნის მასწავლებელი აუცილებლად უნდა იყოს კომპეტენტური და კომპეტენცია უნდა დაამტკიცოს გამოცდით. ჩვენი სკოლის პედაგოგები ემზადებიან სასერტიფიკაციო გამოცდებისთვის, რომელიც ყველა მიცის, რომ მნიშვნელოვანია. სერტიფიკატს დიდი მნიშვნელობა აქვს დღეს როგორც სკოლისთვის, ასევე პედაგოგისთვის. იმიტომ რომ სერტიფიკატის გარეშე პედაგოგი ვერ აიმაღლებს კვალიფიკაციას, ტრენინგები ძალიან საინტერესო იყო, ბევრის მომცემი იყო, რა თქმა უნდა. 6 ჯერ თუ ვერ ჩააბარებს თავის საგანს, თქმა უნდა, თვითონ უნდა დატოვოს, თუ 6 ჯერ გამოცდაზე გავა და მაინც ვერ ჩააბარებს, რა თქმა უნდა, უკვე ალბათ თვითონ უნდა წავიდეს სკოლიდან. პროექტის ფარგლებში სკოლებში იქმნება მასწავლებლების შეფასების ჯგუფები. განათლების სამინისტროს ბრძანების მიხედვით ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებს 2015 წლის 15 ოქტომბრამდე მასწავლებლების შეფასების ჯგუფების შექმნა დაევალათ. მე როგორც ჩემი ინფორმაციით სკოლაში იქნებ დირექცია ქმნის ჯგუფს, რომელიც აფასებს პედაგოგის კომპეტენციას, რომ სქემაში მან თავისი ქულები მოიპოვოს. ამ შემთხვევაში ქვემო ქართლში, სადაც ბევრი დირექტორი თავად არ არის სერტიფიცირებული, რამდენად ეყოფა კომპეტენცია, რომ მან შეძლოს საგანში წარმატებული პედაგოგი, ან რამდენად შექმნის ის ასეთ ჯგუფს, ეს ფიქრობ ჯერ კიდევ გადასაწყვეტი საკითხია. მაგრამ ჩემი ინფორმაციით 1 წლის შემდეგ იწყება არაქართულ სკოლებში საგნის პედაგოგების სერტიფიცირება. და 2016-2019 წლებში უნდა მოხდეს ეს პროცესი. ალბათ ამ პერიოდში დაიხვეწება. ანუ შეიცვლებიან დირექტორები, ან რა ვიცი, თავად გახდებიან კომპეტენტურები, გაივლიან სერტიფიცირებას. ხოლო მეორე შემდეგ ეტაპზე გადასვლისთვის შეფასების ცენტრი, რა თქმა უნდა, მე ეჭვიც არ მეპარება მათ ობიექტურობაში, ვთვლი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ძალიან კარგია ის, რომ საფეხურებად დაიყო თავად პედაგოგის კომპეტენცია, ხო არის პრაქტიკოსი პედაგოგი, უფროსი პედაგოგი, ნუ არის უმაღლესი დონე მენტორი პედაგოგი. ესეც მნიშვნელოვანია, მაგრამ რეგიონში რამდენად სწრაფად მოხდება ეს და განსაკუთრებით ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ სკოლებში, სადაც საგნის სერტიფიცირებული პედაგოგები პრაქტიკულად არ გვყავს. და თუ კი სკოლებში არის სერტიფიცირებული მასწავლებელი ან საგანჩაბარებული, ეს არის ქართულში ან უცხო ენაში. პრაქტიკულად ტრენინგები ჯერ არ ტარდება საგნებში აზერბაიჯანულ, სომხურ და რუსულ ენაზე და შესაბამისად ჩვენ ვერ მოვთხოვთ ჯერ რომ მათ ჩააბარონ ეს საგანი, რადგან სახელმწიფოს ჯერჯერობით არ გაუკეთებია კონკრეტული ნაბიჯები არ გადაუდგამს მათ. პრაქტიკოსი მასწავლებლები, რომლებსაც 2014 წლის ჩათვლით წარმატებით აქვთ დაძლეული მასწავლებლის სასერტიფიკაციო გამოცდების შინაარსობრივი ნაწილი, თავისუფლდებიან საგნის გამოცდის ჩაბარებისგან. იმ მასწავლებლებს კი, რომლებსაც წარმატებით აქვთ დაძლეული მასწავლებლის სასერტიფიკაციო გამოცდების უნარების ნაწილი, უფროსი მასწავლებლების სტატუსი მიენიჭებათ იმ შემთხვევაში, თუ პრაქტიკოსი მასწავლებლების სტატუსის კანონმდებლობით დადგენილი ვადის პირველი 3 წლის განმავლობაში ჩააბარებენ იმ საგნის გამოცდას, რომელსაც ასწავლიან ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში.